ალბათონ ები რუსუდან ფეტუიაშვილი, შორინა შავერდაშვილი, ასევე ბატონ ლევან ბერძენიშვილი იქნებიან პოლიტმეტრში სტუმრად მომდევნო დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში. ბატონ ლევან, გადაყენებულია ხათუნა კალმახელიძე. როგორ ფიქრობთ? ეს საკმარისია? უპირველესობა მინდა გითხრათ, რომ გადაყენებული არ არის, მან დაწერა განცხადება, ეს სხვადასხვა რამ არის. პატიოსანი ხელისუფალი ამას მაინც გააკეთებდა, გადააყენებდა მაინც. და შეიძლება იმას საკმარისია თუ არა, ჩვენ დღეს ნახეთ ქალაქ თბილისის ქუჩებში, მე მგონი ყველამ ნახა, ჩვენი სტუდენტობა ამ რაოდენობით მე არასოდეს არ მინახავს, მე ვარ მასწავლებელი, მე მიამაყება, რომ რაღაც კავშირი მაქვს ამ ახალი თაობის სტუდენტობასთან. მათი რიცხვი, მათი მოძრაობა, მათი მოთხოვნები და მათი სულისკვეთება აჩვენებს, რომ საკმარისი არ არის. მე ახლა არასოდეს არ მქონია იმედი იმისა, რომ თაქტაკიშვილ ჩიორაზე ან დათო დარჩიაშვილზე იმოქმედებდა რაიმე საერთოდ, გინდა სტუდენტების მოძრაობა, გინდა სიკტილი, გინდა სიცოცხლე და გინდა ქვეყნის დაქცევა. ეს ხალხი არის, რომელთაც გააკეთა თავისი არჩევანი. მე უბრალოდ მინდა გავაფრთხილო ქართველი ამორჩეველი, ძალიან მალე იქნება არჩევნები, რომლის წინააღმდეგ ბევრი რამ იქნება გაკეთებული, ახლა რომ საერთოდ არ იყოს არჩევნები, მაგრამ ამ არჩევნებში ყველა ის ხმას მიცემს იმ პარტიას, რომელმაც უზრუნველყო საქართველოში ნეოფაშისტური ახალი ტიპის წამების მთელი სისტემის აშენება, რომელიც მოქმედებს პრეზიდენტიდან ვიდრე უგანასკნელ ჯალათამდე, თვითონ იქნება ჯალათი. ყველა მომჩეველი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას მიცემს ხმას, არის ჯალათი, იქნება ჯალათი და ჯალათების მხარეს დადგება. და თუ ვინმე ეს არ ესმის, ეს თუ ამდენი ვერ გაიგო საზოგადოება, როგორც ჩანს ჩვენი ახალგაზრდები დედებს და მამებს თვითონ გააგებინებენ. იმიტომ რომ არჩევნებში რომ მონაწილეობას მიიღებ და ხუთიან შემოხაზავ, სახში რომ დაბრუნდები, იქ შენი შვილი დაგხვდება, რომელიც დღეს გეუბნება, რომ ამას არ დაუშვებს. მე მიმაჩნია, რომ დღევანდელობის მთავარი ამბავი ეგ არის. რაც შეეხება იმას, რომ დამკვეთები არსებობენ, ყვალს მივყავართ უცხოეთში და სხვა ასეთი ნაბოდვარი, იმიტომ რომ მე არ შემიძლია ამას ახლა სერიოზული ლაპარაკი უწოდო, ჩვენ უცხოეთსაც, დამკვეთებსაც, ფულის გადამხდელებსაც მადლობა უნდა უთხრათ, რომ გაამჟღავნეს ეს ინფორმაცია, თუ ასე არის. და თუ უცხოელები ასე იოლათაფათურებენ საქართველოში ხელს, რას აკეთებს ის სამინისტრო, რომელსაც შერწყმული აქვს და რომლის მინისტრი დაგვიმალეს დღეს, რომელსაც შერწყმული აქვს უშიშროების, კუდის, სოდის, პოლიციის ფუნქციები და ასე აკეთებს საერთოდ, თუ კი ასეთი რამ შეცადგენ. და ერთი რამ მინდა ვთქვა, თქვენ თუ გონიათ, რომ მიხეილ სააკაშვილმა კი არა, დათო დარჩიაშვილმა არ იცოდა რა ხდებოდა ციხეში, ცდებით. ამ ხალხმა ყველაფერი იცის და ისინი მიდიან ამაზე, მათ მიაჩნიათ, რომ ასე არის საჭირო ბრძოლა, ასე უნდა გატყდეს მენტალიტეტი, ასე უნდა ჩამოყალიბდეს ახალი ადამიანი და სხვა. მიხეილ სააკაშვილმა არათუ იცის, არამედ ისა არქიტექტურა ამისა, მაგრამ სამწუხაროა, რომ ყველანაირმა პავლე კუბლაშვილებმაც იციან, რა წამებას აქვს ადგილი ქართულ ციხეებში. გავდა რუსუდან, თქვენი აზრით, როგორც ერთი მოქალაქის აზრით, სად გადის პასუხისგებლობის ზღვარი სახელისუფლებო ვერტიკალში? აი, თქვენ როგორ ფიქრობთ, სადამდე მიდის ეს? ხათუნა კალმახელიძე ვახსენეთ ახლა ჩვენ. თქვენთვის, როგორც ერთი მოქალაქისთვის, ეს საკმარისია? იცით, მე არასდროს ესეთ რაღაც თემებზე არ ვფიქრობ, იმიტომ რომ ჯერ ტელევიზორს არ უყურებ, მე მთელი დღე და ღამე ვმუშაობ, მაგრამ რა თქმა უნდა, როცა ესეთი ამაზრდენი ფაქტი მოხდება, ეს არის იმდენად წამების ფაქტი, საერთოდ ყველაზე უფრო სასტიკი, ყველაზე უფრო დაუნდობელი და ამასთან კატეგორიული ბრძოლა უნდა გამოცხადდეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არის ადამიანები, რომლებსაც არ გააჩნიათ დაცვის საშუალება, ეს არიან დაჩაგრული ადამიანები, რომლებიც ისედაც იმყოფებიან ისეთ გარემოში, სადაც მათ არ შეუძლიათ არანაირად თავისი გამოხატულება, თავისი ვიდაცვა, ეს არის ყოველ წარმოუდგენელი რაღაცა, რომ აქ ამდენმა ადამიანმა სადისტურად ესე ასე თქვა, ასეთი საშინელი რაღაცა ჩაიდინოს მით უმეტეს პატიმრის მიმართ, ისევე როგორც და ეს იმდენად აღელვებული ვარ, ხა ეს კადრები ვნახე, იმიტომ რომ მე ტელევიზორში არ მინახე, მე ხა თქვენ ამ ტელევიზიაში ვნახე ეს კადრები,
და ეს არის ნუ გამოუთქმელი კადრები არის და რა თქმა უნდა ძალიან ბრთხილად ძალიან ასე ვთქვათ ყურადღებით უნდა აირჩეს თითოეული ადამიანი რომელიც ამ სისტემაში მუშაობს რომელიც ამ სისტემაში როდესმე იმუშაობს იმიტომ რომ მათი მენტალური მდგომარეობა მათი სულიერი მდგომარეობა ესენი უნდა იყოს ჯამრთელი ჯანსაღი ხალხი იმიტომ რომ ასეთ ადამიანებთან ასე ვთქვათ დაუცველ ადამიანებთან მიშვება ავადმყოფი ფსიქიკის ადამიანის ეს არის დანაშაული, ყოველად კატეგორიულად დანაშაული, ეს არის საშინელება რა თქმა უნდა. ბატონო რუსუდანი, თქვენ ფიქრობთ, რომ პრობლემა აქვს მხოლოდ კონკრეტული ბადრაგების, თუ უფრო მასშტაბურია პრობლემა? იცით, მე ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა არის მასშტაბური რამხრივ. პრობლემა არის მასშტაბური, იმიტომ რომ აუცილებლად თითოეული კადრი, აი ნებისმიერ, ასე ვთქვათ, საფეხურზე უნდა აირჩეს ძალიან ყურადღებით, რომ ყველა იყოს პატიოსანი. კეთილი, განათლება ქონდეს აუცილებლად შესაბამისი და უნდა იყოს ადამიანი, ჩამოყალიბებული მენტალურად. მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად ეს კომპლექსურად უნდა შეირჩეს ადამიანი, როდესაც ასეთ მნიშვნელოვან ადგილზე ინიშნება ბადრაგიდან დაწყებული, ზევით დამთავრებული, იმიტომ რომ აქ აბარია დაუცველი ადამიანების სიცოცხლე. ზოგი შეიძლება ძალიან დამნაშავე, ზოგი ნაკლებად დამნაშავე, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ეს არის ადამიანი, რომელიც თავის სასჯელს იხდის, ისედაც უკვე არის, თქვათ, ასე ვთქვათ, უკიდურეს გაჭირვების ზღვარზე მისული, დარწმუნებული ვარ, იმათთვის ჯოჯოხეთია ყველასთვის ეს და აქ მათი დაჩაგრა, ეს არის გამორიცხული და აუტანელი რაღაცა. თუმცა თქვენ გამორიცხავთ, რომ თქვათ, მათ ასეთ მოპყრობას ავალებდნენ. თქვენ მაინც ფიქრობთ, რომ ეს იყო რაღაცა კონკრეტული ჯგუფების ინიციატივა? ან ჩვენების მოპოვების დროს, ან რაიმე სხვა ტიპის მოთხოვნის შესრულების დროს. ეს არ იყო, ანუ დავალებული ქმედება, თქვენ ასე ფიქრობთ მაინც? იცით, მე ვფიქრობ, რომ რაც უნდა ადამიანს დაავალო, თუ ის ამის გამკეთებელი არის, ამას ვერ გააკეთებს. თუ ადამიანს არ უდევს შეკითხვის სისასტიკე, ასე ვთქვათ, ასეთი ბოროტება და სადიზმი, ამას ადამიანი ვერ გააკეთებს, ვერ დაჩაგრავს ისედაც დაჩაგრულ ადამიანს. ეს არის გამორიცხული, ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ვინც ამის გამკეთებელი, ის დავალებითაც გააკეთებს ამას და თავის საკუთარ ნებითაც შეუძლია გააკეთოს. მადლობთ, ჩორენა, ეს იყო სისტემური მარცხიო დღეს, თქვა პრეზიდენტმა. ნიშნავს თუ არა ეს ზოგადად მარცხს ამ გუნდის? მე ვფიქრობ, რომ ნიშნავს და დღეს არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ გავრცელებულ განცხადებაშიც მე მგონი ძალიან მკაფიო და საკმაოდ ესეთი რადიკალური მოთხოვნებია და იქ სწორედ საუბარია სისტემურ პასუხისგებლობაზე. იცით რა, გასაგებია, რომ მართლა ძალიან ძიმე იყო ის კადრები, რაც გუშინ გავრცელდა. მე ყველაფრის ნახვა ფიზიკურად ვერ შევძელი, უბრალოდ ნუ ეს ჩემს ძალებს აღემატებოდა. თუმცა ვიცი რა არის ამ ვიდეოებში, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის პირველად გუშინ შევიტყვეთ ამის შესახებ, ან ეს არის ახალი ამბავი. ყველას ძალიან ამაზე მწყდება გული, რომ გვავიწყდება ისტორია და პრეისტორია და სწორედ ამიტომ საუბრობთ ჩვენ სისტემურ პრობლემაზე და სწორედ ამიტომ არ შეიძლება იყვნენ კონკრეტული ჩინოვნიკები მხოლოდ პასუხისგებელი პირები. როდესაც მხოლოდ 2011 წლის ომბუდსმენის ანგარიში და ამას ვიმეორებ, მე მგონი ყველა ინტერვიუში უკვე არის დოკუმენტირებული 140 შემთხვევა. ამოღებულია ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ხმარებიდან სიტყვა წამება და არის ესეთი გაადამიანურებული ეს სიტყვა თითქოს და არის არასათანადო მოპყრობა, მაგრამ არასათანადოდ მოეპყრნენ, მოდით ესე ვთქვათ, 140 ადამიანს და აქედან 40 არის პირდაპირ, ასე ვთქვათ, გარდაცვლილი პატიმარი და არის წამების, ასე ვთქვათ, არასათანადო მოპყრობის მსხვერპლი, ხო? და ამაზე არაერთი აქცია გამართულა. აღარაფერს ვამბობ უკვე ქიმერიძის და დელიანიძის საქმეებზე, როდესაც მართალია 50-50 კაციანი აქციები იყო მხოლოდ გინდათ ხაშურის პოლიციასთან, გინდათ აქ სასჯელახრულების დეპარტამენტთან და სხვათა შორის კალმახელიძემ, ქალბატონმა კალმახელიძემ არც ისურვა ჩვენთან შეხვედრა, ძალიან მინიმალური მოთხოვნა იყო, რომ უბრალოდ შეგხვედროდა და დაგულაპარაკებოდა რაღაც ჯგუფს აქტივისტების იმისათვის, რომ ჩვენ მიგვეღო პასუხები კითხვებზე ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით. როდესაც აი ასეთ სისტემასთან გვაქვს საქმე და ეს არ არის ბოლო 2-3 წლის განმავლობაში ომბუდსმენის ანგარიში მოხვედრილია არაერთი ასეთი ფაქტი და ნოლი რეაგირებაა ხელისუფლების მხრიდან, ნერვიც არ უტოკავდათ მათ და არ უტოკავთ მათ, ხო? შეცდომა იყო დღეს თქვა უშიშროების საბჭოს დივანმა, ეს რომ ჩვენ ამაზე არ რეაგირებდით. იცით რა, პარლამენტს ძალიან წუხარ, უკვე ყოველთვის ვთქვიობ ხოლმე, რომ რაღაცნაირად მოვთოკო ჩემი ემოციები, მაგრამ ეს შემთხვევა, როდესაც ძალიან მიჭირს ამის გაკეთება.
გაკეთება. როდესაც ძალიან ცივსიხლიანი სახეებით ახლა იხდიან ბოდიშებს, ბოდიშს ვიხდი, მაგრამ მე ამ ბოდიშს ვერ მივიღებ, იმიტომ რომ პარლამენტს აქვს ვალდებულება მოისმინოს ყოველწლიურად ანგარიში ომბუდსმენის და ისინი თუ ამას არ ისმენენ, არ კითხულობენ, ეს არ არის მხოლოდ რიგითი ჩინოვნიკების ან ბადრაგების პრობლემა. ეს არის პარლამენტის პრობლემა. რატო არ ისმენენ, რატო არ ეცნობიან ისინი იმ კონკრეტულ დარღვევებს და ფაქტებს, რომელიც ხდება თუნდაც ომბუდსმენის ანგარიში. ის ფინანსდება სოხო სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტი, რომელიც იცავს ადამიანის უფლებებს. და ჩვენ არ ვირჩევთ იქ ომბუდსმენს, ხო, ინიშნება ეს ომბუდსმენი, კეთილინებოს და მოისმინოს ეს ანგარიშები. ამიტომ და იცოდეს ამ ფაქტების შესახებ და კონდეს რეაქცია და რეაგირება. და როდესაც არაფერი მსგავსი არ ხდება მოყოლებული სოზარ სუბარის ომბუდსმენობიდან, ეს არ არის საუბარი მხოლოდ ტუღუშის პერიოდზე, ხო, წლების განმავლობაში ამ დარღვევებზეა საუბარი და არის ნოლი რეაქცია. ვერ ვისაუბრებთ მხოლოდ იმაზე, რომ განთავისუფლდეს 15 ბადრაგი ან 10 ქვედა ჩინოვნიკი. კიდე ერთ რამეს დავამატებ, რატომ არის კონკრეტულად მოთხოვნა იგივე სტუდენტურ აქციებზე, ისევე როგორც ფილარმონიასთან მიმდინარე აქციებზე და ზოგადად ყველას მოთხოვნა. დღეს სწორედ Facebook-ზეც აბსოლუტურად ერთ სულოვანი იყო ყველა, ვინც გამოეხმაურა ამ კითხვას, რომ როგორ ფიქრობთ, სულ მინიმუმ და დადგეს თუ არა ბაჩო ახალაიას პასუხისმგებლობის საკითხი. სწორედ იმიტომ, რომ ბაჩო ახალაიას სასჯელ ახსრულების დეპარტამენტში ყოფნის დროიდან ჩაეყარა საფუძველი სწორედ აი ამ სისტემურ ძალადობას და ფაქტებს და სწორედ დღეს ამოვიკითხეთ იგივე ომბუდსმენის ანგარიშიდან 2007 წლის ჩანაწერია, რომ არის არაერთი ესეთი წამების ფაქტი არის სასჯელ ახსრულების დეპარტამენტში. ამიტომ, როდესაც წლებია ეს ყველაფერი გრძელდება და არის ნოლი რეაგირება და ნოლი რეაქცია ხელისუფლების მხრიდან, ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი, მაგრამ მხოლოდ ქალბატონი კალმახელიძის გადადგომა ნებით თუ უნებლიეთ, აბსოლუტურად არ არის ადეკვატური რეაქცია. მადლობთ ქალბატონ რუსუდანი, ხა შორენა ამბობდა, რომ ბოდიში ჩემთვის მიუღებელია და არ არის საკმარისი. აი თქვენთვის მისაღებია ეს ბოდიში, რომელსაც ხო შეიძლება პირველად, მაგრამ აიც ვისმენთ საქართველოს ხელისუფლებისგან. ბოდიში, რა თქმა უნდა, ყოველთვის მისაღებია, იმიტომ რომ ადამიანს შეიძლება ნანობდეს რაღაცას, არ მოსწონდეს ესეთვის ფაქტი და ამას ინანიებდეს და არ მოსწონდეს და ამით ეს გამას გამოხატავდეს ბოდიშის სახით, მაგრამ რა თქმა უნდა, მარტო ბოდიში საკმარისი არ არის, იმიტომ რომ აქ უკაცრავად ქალბატონ რუსიკოს თქვენის ნებართვი ჩაგეჭრებით ერთი ფრაზა მინდა ვთქვა. ბოდიში უნდა უსწრებდეს წინ პასუხისგებლობის აღება საკუთარ თავზე. ამ ხელისუფლებამ უნდა შეძლოს რაღაცაზე აიღოს პასუხისგებლობა და ელემენტარულ ანგარიშვალდებულებაზეა საუბარი საზოგადოებასთან. და არა ბოდიშები უკაცრავად შეგვეშალა. აი, ეხლა ჩვენ უნდა ავდგეთ და გული აგვიჩუყდეს ამაზე, თუ რა უნდა მოხდეს, ვერ ხვდები. ან თუნდაც იმ პატიმრების ოჯახის წევრებს, რომელიც ეხლა ძღამე შუაღამისას დგანან იქ რამდენიმე ასეული და ცდილობენ შევიდნენ იმისათვის, რომ ნახონ მათი შვილიც გახდა თუ არა წამების მსხვერპლი. ან ასე შემდეგ. ამიტომ პასუხისგებლობის გარეშე მე მგონი არანაირი ბოდიშის ფასი არ არის. გადაიჭრა ძალიან კონკრეტული ნაბიჯები, რომლებიც ნაწილობრივ გადაიდგა და ალბათ უნდა ბოლომდე, თავიდან ბოლომდე გადაიდგას, იმიტომ რომ ეს საკმარისი არ არის, იმიტომ რომ აქ მთლიანად ყველაფერი შესაძლებელია, შესაძლებელია დამოკიდებულება. შესაძლებელია საერთოდ საზოგადოების დამოკიდებულება საერთოდ ზოგადად ამხრივ, იმიტომ რომ ეს ჩვენ ახლა მე ბავშვობიდან მახსოვს კომუნისტების დროიდან ჯერ კიდევ რომ სულ ყამაზე ლაპარაკი იქ ხალხს აწამებენ, ცემენ, მოკლეს ჩვენი ახლობელი. ამიტომ ეს და მას ჩვეულებრივად ადამიანები ეგუებოდნენ და არავინ არ გამოხატავდა ამის პროტესტს. ანუ ეს არის უკვე შემგუებლობითი ის ქონდა ამას ყოველთვის დამოკიდებულება. ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს, არავითარ შემთხვევაში ამის დათმობა არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის ჩამოყალიბებული სადიზმი და სადიზმი და სისასტიკე, ეს არის ყველაზე ამაზრზენი, რაც კი შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ ხო გავნებით, აი მე პირადად სისასტიკეს ადამიანს ვერ პატიო. ქალბატონ რუსუდანი, შემგუებლობით დამოკიდებულება ახსენეთ თქვენ ახლა და ცოტა უხერხული კითხვა მაქვს თქვენთან, ხომ არისო მსგავს, ასე იგი დამოკიდებულებათა რიცხვი ის, რომ თქვენ პრეზიდენტის გამწყინვალების ორდენი მიიღეთ? დიახ, ვიცოდი რომ ამას ვკითხავდეთ. დიახ. დიახ. როგორ ფიქრობთ, ხომ არ არის სწორედ შემგუებლობითი დამოკიდებულების ერთ-ერთი ნიმუშთაგანი ესეთი დამოკიდებულება? მე სიმართლე რომ გითხრათ, ამას ერთმანეთთან ვერ დავაკავშირებდი, იმიტომ რომ ეს იყო ორი პოლიტიკური დაპირისპირება იყო და ადამიანები, რომლებიც ამ ასე ვთქვათ, მოდიოდნენ პოლიტიკურ მიტინგზე, როცა მეორე დღეს უნდა ჩატარებულიყო აღლუმი, რომელიც საქართველოს დამოკიდებულებას ეძღვნებოდა და არა თქვა სხვა რამეს. აქ ისინი მზად უნდა ყოფილიყო. რა თქმა უნდა, საშინელები ხა ამის თქმა თავის გამართლებას ისულელი ამაზე, რა თქმა უნდა, ამიტომ რომ საშილად შევწუხდი და ყველა შესწუხდა და რა თქმა უნდა, ხა შეიძლება უნდა ჯობია რომ გავჩუნდე ამის თაობაზე და არაფერი არ თქვა.
მაგრამ ნუ მე როცა მე როცა ვთქვი რომ ავიღებ, როცა დამირეკეს და შემომთავაზ და მე დავთანხმდი, მე ჩემ სიტყვას არასდროს არ გადავდივარ ყველა ახლობელ მაიცის, როცა ვიძახი კი ვაკეთებ, თუ ვიძახი არა არ ვაკეთებ. ამიტომაც როგორც ზღებს შეუულეთ რომ თქვა ხან ერთის მეგობრები იყვნენ, ხან მეორის მე მტრები გახდნენ, მე ეს ჩემს აბსოლუტურად გამორჩულ. ვთქვი კი ვაკეთებ ყოველთვის. შეიძლება ეს პრობლემური იყო მაინც, ხო როგორც ჩანს თქვენი დამოკიდებულებიდან ეს არ იყო მაინც, იმიტომ რომ იქ ხალხი დაიხოცს აქ ალბათ ამასთან და ამაზე ეს არის პოლიტიკური საშინელება და ჯობია რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში მე გავჩუმდე და არაფერი არ თქვა დიახ ასე გები ბატონლევან როგორ ფიქრობთ თვითონ ეს აღიარებითი ჩვენებების კასკადი დღეს რაც მოდის ეს და ვარქო ხელისუფლების განცხადებების ნაწილს შეცდომა მძიმე შეცდომა აძლევს მას მათ იმის საფუძველს რომ ორი კვირის თავზე კვლავ კონდეთ ამბიცია თქვა ხელისუფლებაში დარჩენის იმიტომ რომ ისინი გაასწორებენ შეცდომას რომელიც დაუშვეს შედარდით ისინი ლაპარაკობენ პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა რომ ეს არ იქნება მომავალში გამოსწორდება აგერ ახლა დარჩიაში თქვა რომ პარლამენტი მიხედავს ამ საქმეს მე მე თქვა რომ ორივე მართალია. რა თქმა უნდა ეს არც იქნება პარლამენტის მიხედავს ამ საქმეს, როგორც იმ პარლამენტის თავმჯდომარე ბაქრაძე არ იქნება და იმ პარლამენტში არ იქნება ბატონი დავით დარჩიაშვილი. იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რამდენიც უნდა ილაპარაკონ, რა გათვლებიც უნდა კონდეთ და გნებავთ ლუის ნავარო საერთო საარჩევნო სიაში ჩაწერონ ნაციონალურმა მოძრაობამ მიიღო საშინელი დარტყმა და არ მინდა პოლიტიკურად გადავთარგმნო ის სისასტიკე რომელიც ხდებოდა, მაგრამ ერთი რამ მინდა ყველა შევახსენო. მე საბჭოთა დროსაც ვიცნობ, საბჭოთა დროს ვიყავი პატიმარი, მაშინდელი წამების სიტუაციაც ვიცი, ძირეკიძის მოგონებებიც მაგ წაკითხული შევარდნაძის ციხეში, სხვა ვითარებებით ძალიან კარგად ვიცი და მინდა გითხრათ, მსგავსი სისტემური თავს გასული უზნეობა, რომელსაც მიხეილ სააკაშვილი ხადაგებს, თქვენ რო ცხინვალების ორდენი მოგანიჭათ. ა ბატონო, თქვენ ცხინვალე ხელოვანი ბრძანდებით, მაგრამ ეგ არ ნიშნავს იმას, რომ ცხინვალების ორდენი ყველასგან უნდა მიიღოთ. თქვენ მიიღეთ ეს ორდენი ჯალათისგან. მე არ გეუბნებით ამის საყვედურს, იმიტომ რომ თქვენ თვლით, რომ ხელოვნებაში გეკუთვნით და რა თქმა უნდა გეკუთვნით, მაგრამ ისე იცოდეთ. მე ვიყავი იმ პარლამენტში, სადაც გამოვიდა პრეზიდენტი სააკაშვილი და თქვა: "დახოცეთ, ესროლეთ ნულოვანი ტოლერანტობა და დარჩიაშვილები" წამოიჭნენ ფეხზე, დაანგრიეს ტაშითი გაურობა, აი ესენი არიან ის ჯალათები, რომელთაც ერთად ააშენეს ის სისტემა, რომელზეც დღეს აღშფოთდა ჩვენი ხალხი. იმიტომ რომ ხალხს როგორ ჩანს, მოთმინების ფიალა ივსებოდა, ივსებოდა და ეს კადრები თურმე ჭირდებოდა საიმისოთ, რომ გამოეღვიძა ხალხს, მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრათ, ისეთ პირველი შემთხვევა არ არის. ბევრ ქვეყანაში მომხდარა, ბევრგან არის ესა. უბრალოდ პრეზიდენტები არაშენებენ ხოლმე წამების სისტემას და პრეზიდენტები პირადად არ გასცემენ ბრძანებას დახვრეტებზე, სროლებზე, დაუნდობლობაზე, ნულოვან ტოლერანტობაზე. რა გაძლევთ საფუძველს ბატონ ლევანი, ფიქრობთ რომ ეს პრეზიდენტის ბრძანებებია? აი რა გაძლევთ ამ საფუძველს? გარდა იმისა რომ თქვენი ვარაუდებია. არა, ჩემი ვარაუდი რაშვაშია, პრეზიდენტი გამოვიდა და თქვა: ნულოვანი ტოლერანტობა, დაუნდობლობა, ბრძოლაში და ამის მერე 17 ახალგაზრდა დაგვიხოცეს ქუჩებში. ახლა რას მეუბნებით, გალბანდონ ნინო, ეგ დასამტკიცებელი ამბავი არ არის და სხვათა შორის ჩვენ არ გავსურვარ და ჩვენ არ ვილაპარაკე ახალგაზრდებთან. მე რასაც გეუბნებით, ამას გეტყვით, 10000 სტუდენტი დღეს ქუჩებში. ანუ ისიტყვებოდა, როცა დღეს ამბობდა ბატონო, როცა შეგაწყვეტინეთ, ისიტყვებოდა, თქვენ ფიქრობთ, როცა ამბობდა დღეს, რომ არ იცოდა ეს ყველაფერი და ამის გამო სააკაშვილი არ ტყუოდა მხოლოდ იმას, რომ ის არის გაბრაზებული და ის გაბრაზებულია, იმიტომ რომ მოხდა ამ ინფორმაციის გაჟონვა. მათ უნდათ იმ ნაწილის გატანა, რომელიც თვითონ გამოაქვეყნეს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ არსებობს სხვა ნაწილი და დარწმუნებულია, ალბათ კიდე არსებობს სხვა და სხვა ნაწილები, ვინაიდან ამ დანაშაულს ქონდა არამარტო სისტემური ხასიათი, არამედ იგი ხდებოდა არამარტო გლდანში, ის ხდება ბათუმში, ის ხდება ქუთაისში, ის ხდება რუსთავში. ეს არის დანაშაული კი არა, ეს არის უბრალოდ შედეგი იმ იდეოლოგიისა, როდესაც პრეზიდენტი გამოდის და პარლამენტი იღებს კანონს, რომ თუ ვინმე გამოაცხადებს, რომ მას კავშირი აქვს რომელიღაც სამყაროსთან, ის უკვე არის დამნაშავე და მას ეს უნდა მოიქცეს. თქვენ ნახეთ, რა სიტყვებით ხდებოდა ახალგაზრდებთან გასწორება, ქურდებს რა. ანუ ესა ქურდულ მენტალიტეტთან ბრძოლის ის აღიარებული პროგრამა, რომლითაც ტრაბახობს სწორედ მიხეილ სააკაშვილი. აბა მე არ ტრაბახობ, იმიტომ მე ვიცი,
რომ ქურდი იქნება ყველა საზოგადოებაში და მომპარავი მოიპარავს. ქურდებს თავისი ღმერთი ყავდათ ძველ საბერძნეთში, ახლა მიხეილ სააკაშვილი არის უბრალოდ ჩაუხედავით, გაუნათლებელი, ბნელი პიროვნება ამ საკითხში, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ამოძირკვო ის, რაც არის ადამიანის ბუნებაში. ზოგი მოიპარავს, ზოგი არ მოიპარავს, სახელმწიფოს მოვალეობა არ არის ქურდულ მენტალიტეტთან ბრძოლა. სახელმწიფოს მოვალეობა არის ქურდობასთან ბრძოლა. მე ვერ გავაგებინებ ვერასოდეს ადამიანს, რომელსაც ასეთი ტიპის თეორიული უგნურება უდევს თავში, რომ ასე ამოიძარკვება თურმე და მას ეუბნებოდნენ, რომ ასე ვაკეთებთო, თქვენ როგორ გონიათ ახლა ბაჩო ახალია ანგარიშს არ აბარებდა და ის ცოცხის როლი რა არის და სიგარეტის თქვენ სიხეში მიხეილ სააკაშვილის თაიდუმლო იყო? არა, არა, მარტო მიხეილ სააკაშვილის. რაღაც კომენტარი აქვს ქალბატონ რუსუდანს. დიახ, ქალბატონ რუსუდან გესმენთ? ბატონო, ძალიან პატივსაცემთ, მაგრამ გამორიცხულად მიმაჩნია, რომ ადამიანმა იცოდეს ის დეტალები, ბატონ მიხეილ სააკაშვილზე მაქვს ლაპარაკი, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ის საკმაოდ გულიანი ადამიანია. ანუ უშუალოა, უშუალო. ერთ არა, მე ჩემს ასს ვიძახი. მე კარგად არ ვიცნობ ასს. გარდა იმისა, რომ თქვა რამდენჯერმე მქონდა შეხება, მაგრამ ნუ გასაგებია. მე მგონია, არ ქონოდა შეხება. მე მგონია, რომ შეიძლება. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ არის უშუალო ადამიანი და დარწმუნებული ვარ, რომ გამორიცხულია, რომ ასეს დეტალები შეძლო. მე სხვა ადამიანზე ლაპარაკობთ, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი არის ადამიანი, რომელიც საკუთარ თავზე აღწელებს კომპრომატებს. ახლა მიხეილ სააკაშვილის უშუალობაზე ლაპარაკი არის უკვე სასაცილო და მე ცოტა ეჭვმეპარება თქვენ იყოთ ახლა უშუალო და გულწრფელი ამ შეფასებებით გაკეთების დროს. მიხეილ სააკაშვილი დღეში ამბობს 10 ტყუილს. მათ შორის თუგნებად შეგახსენებთ უკანასკნელი ხანების მის ახალ ტყუილებს. მისი ერთ-ერთი ტყუილი არის მაგალითად ძალიან ცნობილი ის, რომ საქართველოს თურმე ჭირდება ქალაქის აშენება და 900,000 სოფლის მოსახლის ის გადატყორცნა და მეორე დღეს გვიცხადებს, რომ სოფლის მეურნეობის პროგრამა, რომელსაც ის 900,000 ქალაქში კერა სოფლად ჭირდება და სხვა. მიხეილ სააკაშვილის უშუალობის შესახებ მითი მესმის პირველად ცოტა გაგვიძვებული ვარ, მაგრამ არა უშავს. მაგრამ კითხოთ ქალბატონს, რა აძლევს ამის საფუძველს ბატონო? ალბათ ის, რომ მისცა კარგი ჯილდო. ქალბატონ რუსთან გისმენთ? არა, კარგი ჯილდო ბატონო ლევან. ჩემთვის ახლა ყველა ახლობელმა იცის, რომ ნამდვილად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, არ ჯილდოს, არც მას. ჩემს ცოცხლში არ მიხსენები, ესე იგი არ დამიწერია და არასდროს არ ვიყენებ. Ну ай, რა პრივილეგია ხა ამ ჯილდოს? თქვენ თვითონაც ხოიცით, რა ხა ტყუილს იძახით ამ შემთხვევაში? მით უმეტეს მაგდროსო. თქვენ გონიათ, რომ მართლა ტყუილს გეუბნებით? დახოცილი ადამიანების ბატონებო, თქვენ თავს არ ვაპირებ. აიღეთ პრიზი ახლა, კარგით რა. იცით, თქვენსავით არ მოიქცა ზოგიერთი ქართველი ხელოვანი, როდესაც შევარდნაძეს ღირსების ორდენი არ გამოართვა. ამიტომ თქვენ ყავდათ პრეცედენტები გქონდათ, შეგეძლოთ მათგან გესწროთ, მაგრამ თქვენ ტელევიზორს არ უყურებთ თურმე და არ იცით რა ხდება. არ მეტერებს მართლა არ უყურებ და მართ პოლიტიკაში არ ვერევი, შეიძლება, ნუ გასაგებია ხა თავის მართლება არ მინდა, იმიტომ რომ შეიძლება ხა ეს არ მინდა, იმიტომ რომ ხალხი მართლა დაიხოცა და არ არის ასე ამონო ფაქტი და არ მსიამოვნებს ხა ამაზე თავის მარტო. არის სასიამოვნო ფაქტი ხო? ბატონო ლევან, არ არის სასიამოვნო ფაქტის კი ვიძახმე, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხარო ფაქტი. ნუ კარგი და ხა პრეზიდენტმა სააკაშვილმა დახოცა ის ხალხი თავისით კი არ დაიხოცა, ალბათონო. ისინი სახურავზე დაყარა პრეზიდენტმა სააკაშვილმა, მისმა მართველობა. მე კი ვფიქრობ, რომ 26 მაისს ვინც ხალხი იქ მიიყვან, აი მათი ბრალი არანაკლები არის. ბატონო, ერთმანეთს არ გამორიცხავს ახლა. არანაკლები ბრალი არის. იმიტომ რომ იმათმა იცოდნენ, რომ ეს მოხდებოდა. მე ესე ვფიქრობ. შორენას ჰქონდა კომენტარი გისმენთ შორენო? ძალიან გული მწყდება, რომ რაღაცნაირად მინდა გამოვესაჩუო ხა ქალბატონ რუსიკოს, მარტო იმიტომ, რომ ბავშვობიდან მახსოვს მისი ნახატი ჩემს ოთახში, რომელიც აბსოლუტურად ორგანული ნაწილი იყო ჩემი ბავშვობის და მართლა ძალიან მიყვარს და ძალიან დიდ პატივს ჩემ. ამიტომ და მინდა გამოვესაჩუო, იმიტომ რომ ძალიან ძიმე თემაზე საუბრობთ და ძალიან სამწუხარო იქნება თუ ახლა ქალბატონ რუსიკოს მოუწევს აი ამ ძიმე ბრალდებების, ასე ვთქვათ, მოგერიება. ამიტომ მოდით ესეთი თემა თუ შეიძლება, რომ პატარა რეპლიკა გავაკეთო. ზოგადად სამოქალაქო სოლიდარობის და სამოქალაქო სოლიდარობის თემაზე რომ ვისაუბროთ ორი სიტყვით. მართლა მეც მინდა რომ თვითკრიტიკული ვიყო და რაღაცა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ხო ჩვენ ყველანი სხვადასხვა ფორმით ვეკეკუცებოდით ამ ხელისუფლებას, ან რაღაცნაირად არ შეიძლება ამას ფლირტი დავარქვათ. ზოგ შემთხვევაში მსუბუქი, ზოგ შემთხვევაში შეიძლება უფრო მძიმე. სხვადასხვა ნაირად ვაკეთებდით ამას, ხო?
ან ძალიან დიდი ხანი ვერ ვაცნობიერებდით, რომ ვერ ვიჯერებდით, რომ ის ყველაფერი რაც ხდებოდა სინამდვილეში ხდებოდა. ვერ ვაცნობიერებდით იმას, რომ ვერ ვიჯერებდით იმას, რომ ეს ადამიანები, რომლებიც მოვიდნენ რაღაცა პრინციპებით, აბსოლუტურად უარი თქვეს ამ პრინციპებზე. ვიჯერებდით იმ იდეოლოგიას, რა იდეოლოგიაც გვეგონა, რომ საერთო ქონდა, ხო? ეს იყო ლიბერალური ფასეულობები, ეს იყო დემოკრატიული ფასეულობები, ადამიანური ფასეულობები და ასე შემდეგ. ესეც, ასე ვთქვა, ესეც პრობლემაა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველას გვაქვს მიზეზი, რატო შეიძლება რაღაცნაირად ვითანამშრომლოთ ხელისუფლებასთან, ბრჭყალებში, რომ ვთქვათ, ხო? ვიღაცისთვის ხელისუფლება არის სამუშაოს მიმცემი, დამსაქმებელი, ვიღაცისთვის არის საინტერესო პროექტების შემკვეთი, ვიღაცისთვის ბრწყინვალების ორდენის გამცემი და ასე შემდეგ. უამრავი მიზეზი შეიძლება ქონდეს, მაგრამ ამ ყველაფერს ქვია ძალიან მარტივი სახელი, კონფორმიზმი, ხო? სუბუქად, რომ ვთქვათ. Да, მე მგონია, რომ ჩვენ ცოტა საზოგადოებაც უნდა ვიყოთ თვითკრიტიკულები და ვთქვათ, რომ ჩვენთან არსებობს ძალიან სერიოზული პრობლემა ამ კონფორმიზმის და ვიდრე პირადად არ შეგვეხება ხოლმე რაღაცა პრობლემა იქ და ძალიან ძიმეთ არ შეგვეხება ეს პრობლემა, იქამდე თითქოს ეს პრობლემა არც არსებობს. და ყოველ ესეთ შემთხვევაში ეს იქნებოდა ხაშურელი ქიმერიძე, თუ დელიანიძე, თუ ნებისმიერი ესეთი შემთხვევა, არასოდეს ჩვენ ნერვს არ გვიტოკებს. ჩვენ შეგვიძლია ხოლმე ინტელექტუალური საუბრები რაღაც თემაზე, ჩვენ შეგვიძლია გაუბრაზდეთ Facebook-ზე, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან იშვიათად იქცევა ხოლმე ჩვენი ეს ბრაზი, ჩვენი ეს ემოციები რაღაცნაირად სამოქალაქო სოლიდარობა. ახლა 200-ით მოხდა როგორც ჩანს შორენამ. ძალიან კარგი იქნება თუ ეს ესე მოხდება, მიუხედავად იმისა, რომ დღეს მაგალითად ფილარმონიასთან მე მგონი არ იდგა 1000-ზე მეტი ადამიანი, მიუხედავად აი შემზარავი ფაქტებისა, რისი მომსწრაც ახლა ჩვენ გავხდით. მაგრამ აი მაგალითად ხალხი რუსუდანი არის ჩვენთან სტუდიაში, სხვაშორის ძალიან გაგვიჭირდა ჩვენ ბევრი ადამიანის მოწვევა დღეს. ჩვენ ჩამოვურეკეთ, შეგვიძლია ვთქვა, ყველას, ვინ შეიძლება ოდესმე ამ წინვალების ორდენი მიიღო ან დღემდე მღერის პრეზიდენტ სააკაშვილის. ხალხი რუსუდანი აღმასთავით მოვიდა დღეს, მასზე ძალიან დიდი მადლობა გვაქვს. აუცილებლად აუცილებლად ხალხი რუსუდანი, მე უბრალოდ მინდა რომ მადლობა გითხრათ, რომ თქვენ დღეს ჩვენთან მოხვედით და სულისკვეთება გაიზიარეთ. მადლობა უთხრა იმისთვის, რომ არის ფანტასტიკური. მაქვს კითხვა ხალხი რუსუდანთან. თქვენ ფიქრობთ, რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი მაინც არ უნდა დადგეს გუნდის, რომელმაც თვითონ აღიარა, რომ ეს იყო შეცდომა? მე მეკითხებით. დიახ, დიახ, თქვენ რაც მიმოგვიყურებთ. აი, მაინც ცდილობთ, რომ პოლიტიკური მასში ჩააბათ. მე პოლიტიკაში არ ვერ ყავე, სამწუხაროდ მართლა არ ვერ ყავე. არც ცდილობთ, რომ რამენად ყველა მხრიდან თავი ავრიდო, რომ არ ჩავერე. ახლა თქვენ მაინც გინდათ, რომ ჩამრიოთ ამ პოლიტიკური მასში. აი, ძალიან მარტივად განგემარტავთ. ეს პოლიტიკაა უბრალოდ, რაც მოხდა, ეს არის დანაშაული, რომელიც მოხდა ქვეყანაში, რომელმაც აღაშფოთა სულ ყველა მთელი საზოგადოება, რომლის კვალიც მიდის პოლიტიკურ ელიტაში. ხოლო ამიტომ მე არაფერს არ ვცდილობ. თქვენ კომენტარს ვითხოვ ხოლმე და ხოლმე. თხოვთ უბრალოდ. Ну, მე ვფიქრობ, რომ ეს რა თქმა უნდა, ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ეს კაცრად უნდა განეხილებოდეს და უნდა თვითონ უნდა დააყენონ, ალბათ ეს თვითონ უნდა გადაწყვიტონ, რომ ეს რაღაცნაირად ეს მოაგვარონ ეს საკითხი. პოლიტიკა დადგეს რა ცხოვრებაში, საერთოდაც ასე გამოვიდა დღეს რა გიამოვიდა. Ну, ხო, აი ძალაუნებურად, ძალიან ორ სიტყვას მასში ვიტყვი, რა ხან თქვენს გადახევა გააკეთეთ ჩემს медальთან დაკავშირებით, მე გავაკეთებ გადახვას თქვენი იმით 2 წუთით ჭირდება თუ შეიძლება. მე და ჩემ მეგობარმა, რომელიც არის ამერიკელი, ვთქვით, რომ საათს კი ხმა მეგუწოდება, ჩვენ უნდა ვთქვათ ერთი რამე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ხამ წუთში მინდა რომ ის გამოვიყენოთ თქვენი ეთერი ამის საშუალებით. არის ტენდენცია მსოფლიოში და ყველგან, სადაც არ მიდიოდეს საზოგადოებრივ, ყოველთვის ვაფიქრებ ამ აზრს. არის ტენდენცია მსოფლიოში, რომ უმცირესობები, რომლებიც ქორწინდებიან ერთმანეთზე, ეს იგულისხმება კაცები და ქალები, მათ შეძლებათ საშუალება, რომ აიყვანონ ბავშვი და მე იმის თქმა მინდა და ყველგან ვაფიქრებ ამას და მინდა რომ ახლა ამ წუთში სრულად გადახოვა გავაკეთო, იმიტომ რომ თქვენს გადააკეთეთ გადახოვა და ვთქვა რომ აქ ბავშვის უფლებები ირღვევა. არავითარ შემთხვევაში ამის გაკეთება დაშვება არ შეიძლება და ეს უნდა დამტკიცდეს არა იმით, არა ჩემი ემოციებით, არა ვიღაცის ემოციებით, არამედ ეს უნდა დაამტკიცონ ფსიქოლოგებმა, მეცნიერებმა, ადამიანებმა, რომლებსაც ამ თემის გაშიფრა შეუძლიათ, იმიტომ რომ ბავშვი ვერ აიღებს ამისი არჩევანს, მას არ აქვს არჩევანის საშუალება, უნდა თუ არა მას ვთქვათ ის წვილი მშობელი, რომელსაც თავაზობს ამ შემთხვევაში თვითონ ეს ადამიანი. ნამდვილად, მაგრამ იქნება ვფიქრობ, რომ თქვენს შორს თავავით ამ თემიდან დაკავშირებით. ხართ ამ საკითხში. მადლობა ბატონლევან ფინალისკენ. შორენა ხომ არ დაგჭირდათ რამე სათქმელი, იმიტომ ჩვენ ვასრულებთ გადაცემის მეორე ნაწილს. კი, მინდოდა მოკლედ ესეც ვიცოდი, ძალიან მოკლედ. მე ვფიქრობ, რომ
არ ჭირდება პოლიტიკაში გაცვიცნობიერება ან პოლიტიკური აქტივობა იმას, რომ აცნობიერებდე, რომ ეხა ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ ასე ვთქვათ, როგორ სამოქალაქო სოლიდარობა, გამოუცხადოთ პატიმრებს, ძალიან მკაფიოდ ვთქვათ, რომ არაწამებას და ძალიან მკაფიოდ მოვითხოვოთ კონკრეტული მაღალჩინოსნების პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხის დაყენება. ეს არის ჩემი სამოქალაქო პოზიციაში და ფიქრობ, რომ იქამდე არ უნდა რაღაცნაირად შევიყუშოთ ისევ ჩვენ სახლებში და სამზარეულოებში, ვიდრე არ ვაიძულებთ ხელისუფლებას, ხელისუფლების კონკრეტულ მაღალჩინოსნებს აგონ პასუხი ძალიან სისტემურ და მძიმე პრობლემებზე, რომელზეც ისინი არიან პასუხისმგებელი და როგორც მინიმუმ დგას დღის წესრიგში ბაჩო ახალაიას პასუხისმგებლობის საკითხი. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ ხელისუფლებას ეყოფა გამბედაობა, რომ რაღაცაზე აიღოს პასუხისმგებლობა თავის აქციელზე. ეს მინდოდა რომ მადლობა ლევან, თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ აი ამ კადრების გავრცელების რაიმე სქემაში ქართული ოცნება არ მონაწილეობდა? აი რაიმე ტიპის აქტივობა? მე არ მაქვს ასეთი ტიპის ინფორმაცია, მე არ ვიცი ვინ მონაწილეობდა, ვინ არა, მე მინდა გითხრათ. ინიციირებული თქვენ ხრიდან იყო თუ არა თქვა ოპოზიციური კოალიციის? არ ვარ დარწმუნებული, მე მგონი პირველი ინფორმაცია გაუშვა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, ასე რომ ვისი ინიციირებულია და როგორ არის, მე არ ვიცი, ვინ რა დაუკვეთა, ჩემთვის უცნობია და მე არ მგონი ეგ იყოს ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი. ყველაზე მნიშვნელოვანი მე მგონი არის შემდეგი. ჩვენ საზოგადოებაში ცხოვრობენ ადამიანები და ისინი არიან ძალიან ბევრნი, რომელიც ამბობენ, რომ პოლიტიკა ბინძური საქმეა, მე არ ვერევი პოლიტიკაში. მე მინდა გითხრათ, ერთი დიდი სიბძნე არ არის, მაგრამ ახლა ვინც არის ის, იმისთვის შეიძლება ძალიან დიდი და ღრმა სიბძნეც აღმოჩნდეს. ძველია 2500 წლის წინანდელი ნათქვამია, ადამიანი არის ანთროპოს ძონ პოლიტიკონესტი. ადამიანი არის პოლიტიკური ცხოველი. თუ პოლიტიკა არ გაინტერესებს ადამიანისგან, რჩება მხოლოდ მეორე ნაწილი და ახლა მართალი გითხრათ, ესე იგი ეს არ არის სერიოზული ლაპარაკი, ვერ გასწე კითხვას პასუხს, უნდა აგოს თუ არა ვიღასთან პოლიტიკური პასუხი. ვინც გააკეთა, იმ გუნდმა უნდა აგოს პოლიტიკურად პასუხი. რა თქმა უნდა, ამას არ უნდა არც გენიალური მხატვრობა, არც გენიალური ჟურნალისტობა, არც საერთოდ არანაირი განათლება, არც სტუდენტობა, არაფერი. გასაგებია, დამნაშავემ პასუხი უნდა აგოს. მაგრამ ჩვენ გვაქვს შესანიშნავი საშუალება. დავეხმაროთ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის რიგები უნდა დაეტოვებინა უკვე ათასობით ადამიანს და ჯერჯერობით ერთ კაცს გვარა ჭიჭინაძეს აქვს დატოვებული ნაციონალური მოძრაობის რიგები უკანასკნელ 48 საათის მანძილზე. დანარჩენები მორცხვათ, მაგრამ იქ არიან, სადაც არიან. ზოგიერთი არაბრუნებს არაფერს, ზოგიერთი არაბრუნებს თავის წევრობას, მაგრამ მე ვიცი ერთი რამ, ქართველ ხალხს აქვს შანსი დაეხმაროს ამ დაჭირვებულ და ავადმყოფ ადამიანებს, ამ შემთხვევაში გულისხმობ ჩვენს ხელისუფლებას, უბრალოდ არ მივცეთ მათ ხმები არჩევნებზე და არ მოვიყვანოთ ხელისუფლებაში. თორემ ესენი, როგორც ხედავთ, აპირებენ ამ მდგომარეობის კიდევ უფრო გამოსწორებას, მისი კიდევ უფრო გაუარესებით, იმიტომ რომ დღეს ნაკლები იყო ამაზე მსჯელობა, მაგრამ ახალი დანაშაული დაუმატა საქართველოს პრეზიდენტმა, როცა პენიტენციალურ სისტემაში ახლა პოლიცია შეუშვა. ეს მეორე დანაშაულია. თქვენ გონიათ, რომ პოლიციელები, რომელიც პირველათალიან შეხეში, ისინი უკეთესად მოიქცევიან, ვიდრე ნაწყვეტები და ამერიკელების მიერ აღზრდილი ბადრაგი? ეს არ არის გამოსავალი. გამოსავალი მე ვიცი რა არის. გამოსავალი არის სისტემის ძირეული შეცვლა თავიდან, იმიტომ თევზი თავიდან ყარს და ყველა მიცის რომელი ნაწილი ყარს საქართველოში. ლევან ბერძენიშვილი, რუსტემ ფეტიაშვილი, შორენა შავერდაშვილის და უმრობლენ პოლიტმეტრ